간다게바 순다 건데 시라가니 디나메가 우주제세 디나메가 온다 건데 간다게바 간다게바 온다 이거 우주제세 에너지세 다격돌 로고스 아토미스 비르투야 아시온다 이거 다테니 에너지스 간다게바 에너지야 간다게바 시미다나다 아트에보데스 다 옥시레바 온다 이거 간다게바 간다게바 온다 페스카데스 간다게바 에너지야 이세 온다 모디오데스 로 허르마 시케테보데스 시미다라 허르마 스케츠카데스 1996 წელს კარლო გრიგოლიამ დაამთავრა სამხატვრო აკადემია ნიკოლოზ კანდელაკის და შოთა მიქატაძის სახელოსნო და სწორედ ამ დროს მან სადიპლომო ნამუშევრად გამოიტანა ფიგურა, რომელსაც სერგო ქობულაძემ შედევრი უწოდა. ეს გახდა ნახევრად შიშველი ქალის ფიგურა, ძალიან ექსპრესიული, პოლიკლედისეულ დგომის მანერით, რომელსაც მარცხენა ხელით თმებზე ჰქონდა მოხვეული და ეს იყო ასეთ გადაწეული კისერი, ძალიან ექსპრესიული, უტრირებული, თავისუფალი, ინდივიდუალური ნამუშევარი, რომელმაც ძალიან დიდი აღშფოთება გამოიწვია კომისიის წევრებში. რა თქმა უნდა, ეს ნამუშევარი არ დაამტკიცეს და საბოლოო ჯამში მოხდა ის, რომ ხელოვანმა გაანადგურა ეს ნამუშევარი და დღეს ფოტომასალებია მხოლოდ შემორჩენილი. ეს იყო პირველი მცდელობა სწორედ აი კარლო გრიგოლიას, აი გამოსვლა აი კლასიკური ქანდაკების ფორმიდან. ეს ის პერიოდია 50-იანი წლები, როდესაც სტალინის გარდაცვალების შემდეგ ერთგვარი დათბობის პერიოდი დაიწყო და ამ დროს გამოდის სამაღვაწეო ასპარეზზე მთელი პლეიადა მოქანდაკეების, რომლებმაც დიდი როლი ითამაშეს ქართული ქანდაკების განვითარების ისტორიაში და სწორედ ამ დროს ამათ გამოეყო კარლო გრიგოლია, რომელმაც შექმნა დამოუკიდებელი ალტერნატიული სააზროვნო სივრცე და შეიძლება ითქვას პარალელური რეალობაც კი და ამ პარალელურ რეალობაში გაატარა მთელი თავისი ცხოვრება. ქართული საბჭოთა ქანდაკების ისტორიაში ეს იყო პირველი შემოქმედი, რომელმაც შეგნებულად თუ არ ითქვა ემუშავა მონუმენტური პროპაგანდის ფორმატში, არც საბჭოთა პატრიოტული ქანდაკების ფორმატში ემუშავია. ეს იყო თავისი პრინციპების ერთგული და აკეთებდა იმას, როგორც ხედავდა და როგორც შეეროდა. ის ამბობს, რომ მან საფუძვლიანად შეისწავლა არა მარტო კლასიკური ქანდაკება, არამედ არქაული, პრეისტორიული, ეგვიპტური ქანდაკებები კრეტა მიკენის და აი ამის სინთეზით შექმნა მოდერნისტული ფორმა. საინტერესოა ის ფაქტი, რომ კარლო გრიგოლია გახლავთ ის მოქანდაკე, რომელმაც დაიწყო აი ფორმაზე მუშაობა, ფორმის ტრანსფორმაცია, რაც დიდი ფუფუნება იყო იმდროინდელი მოქანდაკეებისთვის, იმიტომ რომ იქ მნიშვნელოვანი იყო იდეის, აზრის პრეზენტაცია. და მათ არ ჰქონდათ დრო აი ფორმაზე მუშაობის. სწორედ აი კარლო გრიგოლია გახლავთ მოქანდაკე, რომელმაც წინა პლანზე წამოწია სხეული, პიროვნება, სხეულებრივი განცდები, ეგზისტენციაც კი და სწორედ აი შექმნა, ესე ვიტყოდი, ადამიანის სხეულის თავისებური სისტემა. ეს სისტემა, რომელშიც დაძაბულობა იმ გვარ ზღვარამდე მიიყვანა, რომ სწორედ ეს იყო პირველი მოქანდაკე, სადაც იყო შეგრძნება ამ სექსუალურობის განცდისა, რა ძალიან მნიშვნელოვანი იყო. ძალიან მნიშვნელოვანია ასევე პორტრეტული ნამუშევრები, თავები, რომელიც ერთი საგამოფენო სივრცეა გდათმობილი, აფრიკული ხელოვნების გავლენა იგრძნობა, უნიკალური ნამუშევრებია სრულიად. და რაც მნიშვნელოვანია კიდევ ერთი, ეს გახლავთ მისი გრაფიკული ნამუშევრები. გრაფიკულ ნამუშევრებზე ის მუშაობას იწყებს ჯერ კიდევ სტუდენტობის პერიოდიდან. ეს არ გახლავთ სკულპტურული პროექტებისთვის შექმნილი გრაფიკები. ეს არის დამოუკიდებელი, მკვრივი, ძალიან საინტერესო, დინამიური ნახატი. 60 წლის განმავლობაში ისე იმუშავა, რომ ერთი გამოფენაც არ გაუკეთებია. ერთ თვალსაც კი არ დაუნახია ეს ქანდაკებები, ისე გამოტანილი. უბრალოდ მიხარია და ძალიან ნერვიულია. დიდი პასუხისგებლობაა ჩემთვის, რომ რაღაცნაირად ბაბუა ჩემის, კარლო გრიგოლიას შემოქმედება და სახელი აი ნენელა უკვე იწყებს გამოღვიძებას და ხალხი ნენელა გაიცნობს ამ ნამუშევრებს. თავის ხელით აქვს კონცეფცია დაწერილი და პირველ რიგში თვითონ ამ შემოქმედების მთავარ კონცეფციას ხედავს სამყაროში. იგი განიხილავდა ჩვენს პლანეტას როგორც ერთ მთლიან სავსე ფორმას, რომელიც დამხტულია ეს უდიდესი ენერგიით და რომელიც ცოცხალია ეს, რომელიც არაზრუს არჩევდა. თვითონვე იძახის, რომ ბუნება ყოველთვის კარნახობს, თუ რა შეიძლება ხელოვანმა
გააკეთო სამყარო არის ყველაზე დიდი შემოქმედი კარნახებელი რომლიდანაც შეგვიძლია და ჩვენ უდიდესი მშვენიერება და სილამაზე დავნახოთ კარლოს უდიდესი სურვილი იყო რომ ეს განაკები თვითონვე ინახა ამ სივრცეში Carlo Grigolia, როგორც მოვლენა ქართული ქანდაკების ისტორიაში ძალიან მნიშვნელოვანია და დიდია, ვინაიდან მან სრულიად ახალი მიმართულებები გაჭრა ქანდაკებისთვის და თანაც ეს არის პერიოდი, როდესაც სოციალისტური რეალიზმი პრევალირებს მთელს ქართულ ქანდაკებაში და პრაქტიკულად შეზღუდულია ქართული ქანდაკების სივრცეები. სწორედ ამ დროს Carlo Grigolias შემოქმედების გამოჩენა ჰორიზონტზე განსაკუთრებულ მნიშვნელობას იძენს, იქიდან გამომდინარე, რომ მან რამდენიმე უმნიშვნელოვანესი ელემენტი წამოწია წინა პლანზე. Ze pirveli shemoitana tavi shemokhmedebashi abstraktuli khandakeba. Abstraktuli khandakeba da zogadat abstraktsia rogoz fenomeni tavisi movlenit sruliad modis tsinaagdegobashi socialistul realistan. Vinaidan soret abstraktsia aris is romelits pirovnul tavisuprebamde gadis adamianis da khdeba massis individebat dashva. Vinaidan abstraktuli khelovneba koncentrirdeba adamianze mis კერძო განცდებზე და მეტიც აბსოლუტურად ათავისუფლებს მას ყოველდღიური ყოფისგან. ყოველდღიური ყოფა უტილიტარიზმი კულტურაში ეს არის ის მნიშვნელოვანი ელემენტები, რასაც ეხმობა კიდეც სოციალისტური რეალიზმი. ამიტომ იყო კარლო გრიგოლია მარგინალიზებულ მოქანდაკედ დარჩენილი. ვერ მიიღებდა მას სისტემა, ვინაიდან მისი არსებობა უკვე სისტემისთვის კითხვის ნიშნების დასმის ტოლფასი იყო. Მისი ფორმა იმდენად ძლავრია და იმდენად იურვებს სივრცეს, რომ გარკვეულწილად ჩანს, რომ სივრცის ყველანაირ ლიმიტებს აღწევს კარლო გრიგოლიას ფორმა და უკვე ის ენერგეტიკა, რომელიც თითქოს უნდა გაიშალოს სივრცეში, უკანვე ბრუნდება სხეულში, უკანვე ბრუნდება ფორმაში და ამიტომ არის ესეთი ორმაგი, სამმაგი ენერგიით დამუხტული მისი ფორმები. 70 წლის განმავლობაში მე ვხედავთ დიდი წნეხისა ის ყოველთვის ცდილობდა რომ თავის სახე ეპოვა რომელიც გადიოდა უდიდეს ცოდნაზე ძველი ცივილიზაციების და ასე იქნებოდა მისი ქანდაკება ბრწყინვალედ ფლობდა ყველა იმ ინსტრუმენტს რომელიც ჭირდება ქანდაკების შექმნას ერთ-ერთი ყველაზე დიდი მახასიათებელი იყო ის რომ აი ამ პერიოდში როცა ბევრი რამე მიუღებელი იყო ის ყოველთვის ცდილობდა რომ თავისი ფორმით დაპირისპირებოდა დროს და სივრცეს რაც მან მოახერხა ამ სივრცეს ჩემთვის და ჩემი ოჯახისთვის უდიდესი დატვირთვა გააჩნია. მთელი ბავშვობა რეალურად აგავიზარდე ისე როგორც мама ჩემი ბავშვობიდან ცდილობდა რომ ის პრინციპები აეხსნა ჩვენთვის, რაც საერთოდ ხელოვნებას გააჩნია. ვისაუბრებდა 1000 რამზე, თავისუფლებაზე, პატრიოტიზმზე. რეალურად ეს იყო ადგილი, სადაც ხდებოდა შეკრება ადამიანების, რომელსაც სურდა თავისუფლების წყურვილი ჰქონდათ. Da, აკლდათ ყველაფერი ის, რაც შეიძლებაოდა ინდროინდელ ქვეყანას და საერთოდ ინდროინდელ რეალობას მიეცა. იმიტომ რომ ყველაფერისგან დაცლილი იყო ეს ქვეყანა, დაცლილი იყო სიღრმისგან, დაცლილი იყო თავისუფლებისგან. Დადო ეპოქალური ხელოვნება. აი, რასაც ვქვი, თამამა ჩემილია თქვა. ქანდაკება რო დაიწყო, საერთოდ აკადემია რო დაამთავრა, აკადემიაშივე ეს იყო ისეთი უცხო ხილი და შიგნით, როგორც ამაგი ამბობდა, კინის ფარდა იყო ჩამოშვებულიო და იმის იქითკენ რა ხდებოდა, ჩვენ არაფერი არ ვიცოდითო. მან გააკეთა გათვლა ბერძნებს. ბერძნული ქანდაკება იყო მაგისთვის პირველი საწყისი. მისი მთავარი მიზანი რა იყო? ბერძნებმა შექმნეს რეალისტური კონკრეტული ხედვა, მაგრამ დრო მოიტანა. ეს არის დროის ფაქტორი. დღეს რასაც ვხედავ. ამან იგივე პრინციპი დატოვა და განაზოგადა ფორმა და პლასტიკა იგივე დატოვა. ჩემი იდეა იყო, რომ ხანდაკებისათვის სწორედ ის ფაკულტეტი მომენახა ის საბეჭდო ენა, რაც პოლიგლეტმა დადო, პრაქტიკელმა დადო, ფიდიასმა დადო, ეს იყო ფაკულტეტი საბეჭდო ენა და რაც აბსტრაქცია როჯა აბსტრაქტური აზროვნება როში მოვიდა ამ ძიების პროცესში ხანდაკების სპეციფიკა დაიკარგა და ხანდაკება გახდა უბრალო არქიტექტურის და დიზაინის ხასიათი მიიღო ხანდაკება ჩემი გამსახურება ის არის რომ სწორედ აბსტრაქტულ ხანდაკებას ის კანონი დაუბრუნებ რას ხანდაკებისათვის არის ფაკულტეტი თავისი სპეციფიკა ხანდაკება უნდა იყოს პასეკა ძირითადად აგებულია პასეკაზე ყველაფერი პასეკა თავის საბჭოს სიმსობრივი უნდა იყოს ეს ხანდაკების ხაზი
unde e cliani, arometauri, poate arunda toate botele. Unde aici am o gerșeni sahme, dar meri am sahme zgulistui, aici am, aia în principiu îți vorbim de scăți. Zalian didim nișnul lui Bakum, dar se toa patriotism. Se da pe rulga gebitara. Rome pasohis gebloba max, ce mi-o gerșinașe, ce mi-o gerșinașe, dar meri ca să o privistinașe. Aia am gagebit de scăți. Ეს ხორობდა თავის წამსით, მე ამ სახლოსნეს უბრალოდ იმიტომ ბეძახი, რომ ესა თავის ფლების კონძული, ეს აქ შემოდიოდა, ჩაიკეტებოდა, ამას ქონდა თავის სამყარო. მე და ღმერთი ვეძახდა. მე ვგრძნობ, როცა ქანდაკებას მუშაობ, როგორი ენერგია შემოდის, ღმერთის საგან წამოსული ენერგია ვგრძნობ და იმ ენერგიას გადავდივარ. მაგისტრის ფატრობა იყო რელიგია. რელიგიის დონეზე უყურებდა და იმასაც ამბობდა. Tu care vin mes paste ca gaugete bieterti, mevar, magram am asta sa am obdaro. Adamieni, tavista suera sude suera muturaps. Aseti adamieni arar se bopso, romelso maximal ruzdadepso, imitoro absoluturi comertiaris. Comuniste se un obda arte ragasas, ro me tveni da samali, ro aric nebo, ei mas movestre, da imat etsi nebo da, ei nahapto da. Me roca meci de tveni me vermajubut. Imitom chiar, me pironul la Carlos vermajubut. Ne drovar, dar dros veram vermoierevar.